Ehla, kim zart holme rom pasuchi esetebs ar gasceo, magram minda ro gavtse. Da, minda rom bevrisatvis es magaliti ikneba, rom rodesats stiloben dagadablon, alahi gesrolon, tvit shepaseba shegirqion, rom es realurat Tu vigat ragatsas veri gebs, es imas ar nishnavs rom shen khar arasatanadot kargi. Es imas nishnavs rom mas ara aks imis gagebis da danakhvis unari, risi translirebasats, ris translirebasats shen axten. Da es aris nateli magaliti. Albat nakhavdit chems videos, ai sruli aghftovanebit, chavtsera video vizualizatsiis rukaze, chemi 2017 წლის ბოლოს გაკეთებული ვიზუალიზაციის რუკა გადმოვიღე, აგერ გამოდის რომ 7 წელია კინა, არა 7 არა 6 წელია გასული, მეშვიდე მომავალი იქნება, რადგან 17-ის ბოლო იყო და აღმოვაჩინე რომ უმეტესი რაღაც რაც მეკრა იმ რუკაზე ახთა ჩემს ცხოვრებაში და აი თან ამ 7 წლის განმავლობაში ეხლა გადმოვიღე პირველად. კაი, რა შევაბჯერდი ამ 7-6-ი? ან რა მნიშვნელობა აქვს? Და ისიც იმიტომ რომ გამეზიარებინათ ჩემი თანამშრომლისათვის და აი რაღაცნაირად ისე გამეხარდა, ისე აღფრთოვანდი და აი ხო მუშაობს და აი ამ სიხარულის გაზიარება მომინდა და ნუ რა თქმა უნდა ჩემი მაყურებლების, მსმენელების, მიმდევრების უმრავლესობამ სწორად გაიგო, უმრავლესობამ კი არა და ყველა, მაგრამ ამავდროულად აღმოჩნდებიან ხოლმე თითოეულ საიდანღაც შემომხტარი ხალხი, რომელთაც ჰქონდათ შემდეგი რეაქცია ორი ქალბატონის დიალოგიდან ამოწერე ეს. Რას ეწევა ეს ქალი ამისთანას ხალხნო? რაღაც ლუსტრის და ძველი კიბეების, ეს ერთის კითხვა იყო და მეორე პასუხობს, რაღაც ლუსტრის და ძველი კიბეების ფოტოებს გვაჩვენებს და იცინის ისტერიულად და რა ვთქვა, არ ვიცი. ამაზე მეტი მოვლილი და განათლებულები არსებობენ საბედნიეროდ საქართველოში, მაგრამ ასეთი არკისკისებენ და საკუთარ ოჯახს ასე სააშკარავზე არ დებენ. სამკურნალოა ნამდვილად. როცა სამკურნალო ვარ, მკურნალობ ხოლმე ისე, მეც ადამიანი ვარ და მეც შეიძლება რაღაც ამტკივდეს და ვიყო სამკურნალო და ის რომ ადამიანი თუნდაც მართლა სამკურნალო იყოს, ეს არც საქილიკოა, არც სალაპარაკო. Da, tu ki Sicilia radi sa ashkara od gamosacheni da dasadebi. Mashin mit umetes sakhiliko ar aris adamiani tu ki samkurnalo aghmochdeba. Aset reklamas imito maketebs rom unda miizidos mqidveli damtsqebi vaqaria. Raknas aricis, bodishi da pekhebze kidia ra khdeba kveqanashi, ramdeni bavshu shekhdeba akhalts mshir mtsquruali. Kargi. Ესე იგი, ნუ პირველი მას ვიტყვი რომ ადამიანებს გულწრფელი სიხარულის, ღიმილის, ბედნიერი ადამიანის აღქმის უნარი არ აქვთ და ნუ არ აქვთ და დასკვნები თქვენთვის მომინდია. ხო, რა დღეში ასეთი ადამიანი, რომელსაც ეს უნარი არ გააჩნია. ან მეორე შურია ლაპარაკებს, ხედავს წარმატებულ ადამიანს და ამის გამო ასეთნაირად იბოღმება და ცდილობს რომ ეს როლოს ეს ტალახი ხო რომ რაღაცნაირად შეურყიოს თავდაჯერებულობა, რაღაცა შელახოს და დაადაბლოს. სხვათა შორის ბევრ ადამიანს ესეთი დაკვირვება აქვს გაკეთებული რომ სხვას ვიღაცას ვინც კარგად გამოიყურება ან ვინც უფრო წარმატებული ან უბრალოდ ბედნიერია ხომ რომ რაღაცა აი დაადაბლებ, აი რას გავს, ეს რას უგავს, ის ფუიეს, ცუდი იქნება, ის ჭუჭიანი იქნება, ეს ხელოვნურად გაკეთებული ექნება და მსგავსი კომენტარებით ან ცდილობენ რომ ადამიანი დაადაბლონ და გონიათ რომ აი ამის ვიღაცის დაადაბლების ფონზე შენ წამოიწიე. ჩემო ძვირფასო, რაც არ უნდა მაღლა იყო და სხვას ადაბლებ, შენ თავს ადაბლებ ამ დროს და მით უმეტეს თუ დაბლა ხარ და შენს მაღლა მდგომს ადაბლებ, მით უმეტეს აი არანაირად არ მაღლდები და მესამე კიდე სანამ შენს აზრს გამოთქვამ, მანამდე გადაავლე თვალი იქნებ, სხვები რას ამბობენ და 100 და 1000 კომენტარი რომ დადებითი კომენტარია და ინგა შენ ჭირი მე შენ გენაცვალე, როგორ გვიყარხარ, ეს შენი სიხარული მეც გავიზიარე და კარგ ხასიათზე დავდექი, ანუ ადამიანების უმრავლესობას, ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანების
ვინც მე მისმენს, ვისაც მე ვეკონტაქტები, ვინც ჩემ სტრესს წარმოადგენს, იმათ სხვა ადამიანის ბედნიერების, გაზიარების, სხვა ადამიანის სიხარულის, გაზიარების და გაგების უნარი გააჩნიათ და თუ კი შენ არ გაგაჩნია, შესაბამისად დაუსვი კითხვა შენს თავს, რომ რაღაცე მე ვერ ვიგებ რაღაცას, ანუ მე რა კარგით. Okay, და მე რა ესე იგი ვაჭარიო, დამწყები ვაჭარიო. Კეთყვით რომ არ ვარ დამწყები ვაჭარი, უკვე გამოცდილი ვაჭარი ვარ. Ანუ კარგი გამყიდველი. Და კარგი გამყიდველი ვარ იმიტომ რომ ერთი რომ მიყვარს ის და კი არ ვყიდი, არამედ ვთავაზობ ადამიანებს, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს მათ წაადგებათ, წინ წაწევს სიხარულს, სიყვარულს, ბედნიერებას და თუნდაც ფულს მოუტანს. დიახ, ამაში დარწმუნებული ვარ, ეს ჩემ თავზე მაქვს მილიონ ჯერ გამოცდილი და სწორად ამიტომ ვთავაზობ სხვებს. მე ის რაც ჩემ თავზე არ გამოვცადე და არ მომეწონა და დარწმუნებული არა ვარ იმის ხარისხში, არასოდეს სხვას არ შევთავაზებ, იქნება ეს ჩემი სემინარი, იქნება ეს, არ ვიცი, ჩემს მიერ გაკეთებული საჭმელი თუ იქნება ეს მანქანა, რომელიც თუ არ მიტარებია და არ ვიცი როგორია, სხვას არასოდეს არ გაუწევ რეკომენდაციას, ეს ერთი. Და მეორე, იმიტომ რომ შეძლო სწორად პრეზენტაცია, სხვას მოანდომო, აყიდინო თუნდაც, ხომ? ეს არ არის ცუდი. ეს არის კარგი, მით უმეტეს, როდესაც რაღაცა კარგს თავაზობ. Ფული, ეს არის ყიდვა, გაყიდვა, ფული. ფული არის უბრალოდ გაცვლის საშუალება. Და თუ კი მე რაღაც კარგი მაქვს და ეს ჭირდება სხვა ადამიანს და ამ კარგს მას ვაძლევ და ის ჩემი ცოდნის ან ჩემი დროის ან ჩემი გარჯის სანაცვლოდ მიხდის ფულს, ეს ინგას არ მოუგონია ჩემო ძვირფასებო. ეს თანამედროვე სოფლიოში არსებული მოცემულობაა და მეც როგორც ამ სოფლიოს ნაწილი ხომ, ჰაერით არ ვსაზრდობ და ჰაერით არ ვიკვებები და ჰაერით არ ვიხდი კომუნალურების ფასს და ასე შემდეგ, ხომ? არამედ მეც როგორც ყველა სხვა ადამიანს მჭირდება ფული. თქვენ წარმოიდგინეთ და მე რომ ვმუშაობ, ამაში ფულს ვითხოვ თურმე და ფულს მიხდიან თურმე. ო ღმერთო, ეს რა საშინელი დანაშაული ჩავედინე. Ну, ეს რა თქმა უნდა ისე კრიტიკულად და ცინიკურად, როგორც თვითონ დამიწერეს, მე შესაბამისად პასუხობ. Ხოლო მათთვის, ვინც ეს ყველაფერი ისედაც კარგად იცის, ხომ? Და ვისაც რაიმე უკეთებია, მცირე თუ დიდი ბიზნესი და იცის, რაოდენ მნიშვნელოვანია გაყიდვა და სწორად გაყიდვა, სწორად შეფუთვა, ყველა იმ ხელის შემშლელი შინაგანი უხერხულობის, შინაგანი დაბრკოლების მოცილება, რაც გაყიდვაში ხელს გიშლის, ვისაც ეს ესმის და უნდა რომ კარგად აკეთებდეს პრეზენტაციას, კარგად თავაზობდეს, კარგად ყიდიდეს თავის მომსახურებას, პროდუქტს თუ სხვა რამეს, ხომ? გაყიდვების კურსი იწყება 25-ში და მე დამწყები სინამდვილეში, არა დამწყები ვაჭარი, ისე გეტყვით რომ ჩემი დიდი ბაბუა სოვდაგარი იყო, ძალიან წარმატებული, ასე რომ დამწყები ვაჭარი რაღაც არანაირად არ ვარ. ხო, და ვისაც უნდა რომ შეისწავლოს გაყიდვები, განთავისუფლდეს იმ ბლოკებისაგან, რომელიც არის გაყიდვის თემაში, რამდენ ჩემსახლობას, რომელსაც თავისი ბიზნესი აქვს, რომელსაც უნდა რომ ეს გაზარდოს, მეტი შემოსავალი, მეტი კლიენტი და ვაიმე, მე გაყიდვები არ, მე ნული ვარ გაყიდვებში, მე არ მეხერხება, აი ისეთი უნდა იყო რომ გაყიდო. ჩემზე დაკომპლექსებული ამ კუთხით ადამიანი არ არსებობდა ბევრჯერ, მითქვამს და არ მომწყინდება ამის გამეორება. გაყიდვა კი არა, ყიდვაც კი მცხვენოდა, იმიტომ რომ ადამიანისათვის ფული უნდა მიმეცა და ჩემი ბავშვობის მეგობრები ამაში დამეთანხმებიან და მე იმდენი ვიმუშავე ჩემს თავზე, რომ დიახ, გავხდი საუკეთესო გამყიდველი და მე ამით ვამაყობ, ეს დასაცინი არ არის. ეს არის ძალიან მაგარი უნარი, რომ შეძლო გაყიდვა, პრეზენტირება და მოანდომო სხვებს, დააჯერო სხვები, რომ ეს მართლაც კარგი რაღაცა, მით უმეტეს, რომ მართლა კარგ პროდუქტს თავაზობ. ერთი სიტყვით, ჩემი ძვირფასება, 25-ში იწყება გაყიდვების კურსი, რომელსაც უძღებით მე და ჩვენი აკადემიის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი სალომე ცანავა, გაყიდვების ტექნოლოგიები,
გაყიდვების ფსიქოლოგია, გაყიდვებში არსებული დამაბრკოლებელი შინაგანი მოცემულობების დამუშავება, მათგან განთავისუფლება, ეს ყველაფერი ამ კურსში იქნება. Კურსი არის 70%-იანი ფასდაკლებით, 1000 ლარის ნაცვლად, სულ რაღაც 300 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ და უფრო მეტსაც გეტყვით, ვინც იყო ჩაღებს და რა თქმა უნდა, მათი სურვილი თუ კი იქნება და წარმატებით გაევლის კურს, მათ ჩვენთან დავასაქმებთ, იმიტომ რომ გაყიდვების მენეჯერების დამატებას გეგმავთ აკადემიაში და ამის გარდა კიდევ ორი მიმართულება ახალი წამოვიწყე, რომელიც ასევე საჭიროებს გაყიდვების მენეჯერებს. გაყიდვების მენეჯერი, კარგი გაყიდვების მენეჯერი ყველგან საჭიროა. Არ არსებობს საქმე, სადაც ეს არ იყოს საჭირო. Მოგწერთ. Მიიღეთ სრული ინფორმაცია და შემოგვერთდით ამ კურსზე. Გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს.